წიგნი გამოსვლა. ძველი აღთქმის წიგნებს შორის მეტად ძნელი მოსაძებნია გამოსვლის მსგავსი წიგნი, რომელიც ესოდენ კონტრასტულად განსხვავებულია წინამორბედი წიგნი დაბადებისაგან. ეს მით უფრო განსაცვიფრებელია, რამე თუ ღმერთმა ამ წიგნის დაწერაც იგივე ავტორს, მოსეს შთააგონა. სურს აღნიშნო ის, რომ წიგნი დაბადების ერთ-ერთი ყველაზე შესამჩნევი თავისებურება გახლავთ ის მრავალწახნა გოვნება, რითაც სული წმიდა ავლენს იმ მრავალრიცხოვან პრინციპებს, რომელთა საფუძველზეც მოქმედებს ღმერთი, გვიჩვენებს რა გზებს, რომლებშიც იგი განგვიცხადებს თავის თავს და გვაუწყებს იესო ქრისტეს მოსვლას. ეს შესამჩნევია არა მარტო კონკრეტული ადამიანების მიმართ, არამედ ისრაელი ხალხის მიმართაც. ამიტომ ჭეშმარიტების იმ მრავალრიცხოვანი გზების განვითარების გათვალისწინებით შეიძლება ითქვას, რომ წმიდა წერილში არ არის სხვა ასეთი საუცხოო წიგნი, როგორიც გახლავთ ხუთწიგნეულის ყველაზე პირველი წიგნი დაბადება. დედაარსში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბიბლიის ყველა დანარჩენი წიგნები განიხილავენ ჭეშმარიტებებს, რომლებიც წიგნ დაბადებაში წარმოგვიდგებიან ჩანასახის მდგომარეობაში. რაც შეეხება მეორე წიგნს გამოსვლას, მას წითელზოლად გასდევს ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აზრი – ხსნა. ამ ხსნის შედეგები, ისევე როგორც გარემოებები, რომლის ვითარებაშიც ეს შესრულდა, გამოვლინდა ჩვენთვის ყველაზე დასრულებული სახით, რასაც ჩვენ დავინახავთ. და არა მარტო გადარჩენის შედეგები, არამედ ისიც, თუ რა შეიძლება მოხდეს, როცა ადამიანი ვერ აცნობიერებს იმ მადლს, რითაც მოხდა გამოსყიდვა, არამედ უბრუნდება საკუთარ თავს და ცდილობს საკუთარი ძალებით თვით დამკვიდრებას და თავისი სიმართლით გამართლებას ღმერთის წინაშე. თუ როგორ ექცევა მათ ღმერთი ასეთ შემთხვევაში, ჩვენ აგრეთვე გავიგებთ, როცა გავეცნობით წიგნს გამოსვლას. სული წმიდით შთაგონებულ ბიბლიის დამწერებს ხშირად მოჰყავდათ აზრები წიგნი გამოსვლიდან. ისინი ადასტურებენ მის წინასწარმეტყველურ მნიშვნელობას და ღირებულებას. გამოსვლის დაწერის 900 წლის შემდეგ წინასწარმეტყველი იერემია წერდა, რომ ჭეშმარიტმა ღმერთმა, დიდებულმა და ძლიერმა, რომლის სახელიცა ლაშქართა ღმერთი იეჰოვა, თავისი ხალხი ისრაელი ეგვიპტიდან ნიშნებითა და სასწაულებით, ძლიერი ხელით, გაწოდილი მკლავითა და დიდი შიშით გამოიყვანა. იერემია წინასწარმეტყველის წიგნი თავი 32, მუხლები მე-18-დან 21-ს ჩათვლით. გავიხსენოთ სტეფანეს ამაღელვებელის სიტყვაც საქმეებიდან, რომელიც მან მოწამებრივი სიკვდილის წინ წარმოთქვა. ეს სიტყვებიც დაფუძნებული იყო გამოსვლაში. ებრაელების მე-11 თავში მოსე რწმენის მაგალითად არის მოხსენიებული. წიგნი გამოსვლიდან პავლე ხშირად იყენებდა აზრებს ქრისტიანების სასწავლებლად და გასაფრთხილებლად. ებრაელების მე-9 და მე-10 თავებში პავლე მოციქული გვიხსნის გამოსვლის სიმბოლურ და წინასწარმეტყველურ მნიშვნელობას. კანონი მომავალ კურთხევათა ჭრდილია და რა თვით ეს კურთხევა და ამიტომ შეუძლებელია იგივე მსხვერპლმა, რომელსაც ყოველწლიურად გამუდმებით სწირავენ, სრულყოფილი გახადოს მასთან მისულები. ებრაელთა წერილი მე-10 თავის პირველი მუხლი. მაგრამ რა იყო ჭრდილი და რა რეალობა? ქრისტემ სამუდამოდ შესწირა ერთი მსხვერპლი ცოდვებისათვის. ის ღვთის კრავად არის მოხსენიებული. მოციქული პავლე აღნიშნავს, შეწირულ იქნა ქრისტე ჩვენი პასექი. ამიტომ ნურც ძველი საფუვრით ვიდღეს ასწავლებთ და ნურც ბოროტებისა და უკეთურობის საფუვრით, არამედ გულწრფელობისა და ჭეშმარიტების უფუარი პურებით. ებრაელთა წერილი მე-10 თავის მუხლი მე-12. ძველებრაულად ამ წიგნის დასახელება ასე ჟღერს ელეჰ შემოთ, რაც ნიშნავს ეს არის სახელები, ან მარტივად შემოთ, სახელები, რაც მომდინარეობს ამ წიგნის პირველივე სიტყვებიდან. მისი თანამედროვე სახელწოდება მოდის ბერძნული სეპტუაგინტიდან, სადაც მას ეწოდება ექსოდოს, რაც ნიშნავს გამოსვლას. ებრაელი ხალხი გამოსვლის წიგნს უწოდებს სახელების წიგნს, ანუ ეს არის სახელები, რადგან იგი იწყება იაკობის შვილების ჩამოთვლით, რომლებმაც მოიყვანეს თავიანთი ოჯახები ეგვიპტეში, რათა თავი დაეღწიათ ქანაანის ქვეყანაში არსებული შიმშილობისაგან. ღმერთმა მიიყვანა ისრაელი ეგვიპტეში, რათა მოემზადებინა ისინი განსაკუთრებული ამოცანებისათვის, რომლებიც მას უნდა განეხორციელებინა დედამიწაზე. დაემოწმებინა ჭეშმარიტი და ცოცხალი ღმერთი, შეედგინა წმიდა წერილი
და მიეცა კაცობრიობისათვის მხსნელი. წიგნი გამოსვლის დამახასიათებელი თვისებები და თემა. გამოსვლაში აღნიშნულია რამოდენიმე ძირითადი თემა, რომლებიც გაგრძელებას პოულობენ ბიბლიის მომდევნო წიგნებშიც. პირველ რიგში მოსე აღწერს იმას, თუ როგორ გამოიყვანა უფალმა ისრაელიერი ეგვიპტური მონობიდან, რათა შესრულებულიყო მისი აღთქმა პატრიარქებთან დადებული. წიგნის მეორე ძირითადი თემაა სინაის მთაზე აღთქმის დადება. მესამე თემა აგრძელებს რა პირველ ორს წარმოადგენს მათ შესრულებას. ეს გახლავთ ადამიანისა და ღმერთის ურთიერთობის აღდგენის თემა. ყოველ ამ თემაში იხსნება ღმერთის წყალობის ტრიუმფალური სახე, ჭეშმარიტი ღმერთი, განიკითხავს ეგვიპტის ყოველ ღმერთს და ათავისუფლებს თავის რჩეულ ერს. შემდგომ იგი ახდენს მართლმსაჯულებას ფარაონსა და მის ჯარზე. იგი ელაპარაკება თავის ხალხს სინაის მთაზე. საბოლოოდ კი იგი ადასტურებს თავის თანდასწრებას კარავში დავანებით, რომლის აგებასაც ავალებს რჩეულ ერს. ეს თემები გვიცხადებენ უფალის სიწმიდესა და მადლს, გამოვლენილს მის კანონსა და მითითებებში, რომლებიც ეხებოდა ისრაელიერის ცხოვრებასა და ღვთისმსახურებას. ღმერთის რჩეული მსახური მოსე გვევლინება ეგვიპტეზე ღმერთის მსჯავრის გამტარებლად, აგრეთვე იმ ადამიანად, რომლის შუამდგომლობით ღმერთმა იხსნა ისრაელი ერი მონობისაგან. გამოსვლა გახლავთ არა მარტო ისტორიული მოვლენების გამომხატველი წიგნი, რის შედეგადაც ისრაელმა ხალხმა შეიძინა თავისუფლება, არამედ აგრეთვე ღმერთის ხსნის გეგმის წინასახეც, რომელიც მთელი კაცობრიობის ისტორიის მანძილზე ხორციელდება. ღმერთი მხსნელი ათავისუფლებს თავის რჩეულ ხალხს ბოროტი ძალების ყოფნის ქვეშიდან, ასამართლებს ამ ძალებს და განთავისუფლებულ ხალხს აცხადებს თავის პირველ შობილ ძედ, რომელთა შორისაც იგი თავად დაივანებს თავისი სულით. მტრებზე ღვთიური გამარჯვება და აქედან გამომდინარე ღმერთის დავანების ადგილი ხალხთა შორის სიმბოლურად წარმოადგენს იესო ქრისტეს პირველ და მეორედ მოსვლას. წიგნი გამოსვლის სიმბოლიზმი რეალობად გვევლინება ახალ აღთქმაში. მსხვერპლშესაწირავის სისხლი ჩანაცვლდება ქრისტეს სისხლით. სიმბოლური ჩანაცვლებული პასექის კრავის სიკვდილი ხორციელდება ქრისტეში, ღვთის კრავში, ჩვენს საპასექო მსხვერპლში. მისმა სვლამ იერუსალიმში მოუტანა გადარჩენა ღვთის ხალხს. იესო ქრისტეს უერთდება ახალი აღთქმის ხალხებიც, რომლებშიც წარმართებიც ხდებიან ღვთის ხალხი, ისრაელის საზოგადოების წევრები და ძველი აღთქმის წმინდანების თანამოქალაქენი. ეფესელთა მეორე თავის მუხლები მე-11-დან მე-19-ს ჩათვლი. მოსე გამოსყიდვის ისტორიაში გვევლინება იესო ქრისტეს წინასახეთ, ახალი აღთქმის შუამავლად. ღმერთის კანონი გვიცხადებს უფლისწმიდა ბუნებას და სიწმიდეს ითხოვს იმ ხალხისგანაც, რომელთა შორისაც იგი დაივანებს აღთქმულ მიწაზე, მსგავსად მისი თავდაპირველი საწმიდარისა, ედემისა. ერთის მხრივ კანონი მოუწოდებს გამოსყიდულ ხალხს მსახურებისათვის და უფლის სადიდებლად, ხოლო მეორეს მხრივ მათ დასჯას უქადის მათ მიერ გამოვლენილი დაუმორჩილებლობისათვის. საწესჩვეულებო მითითებები ისრაელი ერის ცხოვრებაში და მათ ღვთისმსახურებაში მოწმობს იმაზე, რომ ისრაელი ეს განსაკუთრებული ერია, რომელთა შორისაც ცხოვრობს ღმერთი და რომელთაც იგი მართავს, უჩვენებს რა თავის სამეფოს ყველა დანარჩენ ხალხებს. ისრაელი ერის მოწოდება და მსახურება შესრულდა იესო ქრისტეში. წიგნი გამოსვლა არ გახლავთ უშუალო გაგრძელება დაბადების 50-ე თავისა, თუმცა მისი პირველი მუხლი, აი ეს სახელები, გადაძახილს პოულობს დაბადების წიგნის 46 თავის მერვედან 27 მუხლების ჩათვლით, სადაც ჩამოთვლილია ისრაელიანების სახელები, რომლებიც გაემგზავრნენ ეგვიპტეში. წარმოგვიდგება რა აბსოლუტურად დამოუკიდებელ ნაწარმოებად წიგნი გამოსვლა ამავე დროს წარმოადგენს ხუთწიგნეულის განუყოფელ ნაწილს. მოსე თავის მხრივ წარმოგვიდგება ღმერთის მსახურად, რომელიც უშუალოდ იღებს ღმერთის სიტყვას, წინამძღოლობს თავის ხალხს ღმერთის ნებით და თავის მხრებზე იტვირთავს ისრაელი ერის ურწმუნოების მთელ სიმძიმეს, მაგრამ მოსე წინასწარ გვაუწყებს სხვა წინასწარმეტყველის მოსვლას. ღმერთის სახელი, უფალი ღმერთის შემბრალე და მოწყალე, რომელიც განუცხადა უფალმა მოსეს, გვაუწყებს ღვთის ძის ხორცშესხმას.
გამოსვლა 34 თავის მე-6 მუხლი, იოანეს სახარება პირველი თავის მუხლები მე-14-დან მე-17-ს ჩათვლით. რაც შეეხება ავტორს, უდავოდ წიგნი გამოსვლა დაწერა მოსემ სული წმიდის შთაგონებით. მოსე გვევლინება ღმერთის რჩეულმსახურად, კანონის ფუძემდებლად და შუამავლად, დიდებულ განმათავისუფლებლად. მოსეს ავტორობაზე არაორაზროვნად მოწყობს თავად ბიბლია. ღმერთმა უბრძანა მოსეს, ჩაეწერა თუ როგორ განვითარდა ყამალიტელებთან იესო ნავეს ძეს ხელმძღვანელობით საომარი შეტაკება. გამოსვლა მე-17 თავის მე-14 მუხლში ვკითხულობთ და უთხრა უფალმა მოსეს ჩაწერე სამახსოვროდ წიგნში. გარდა ამისა, მოსემ ჩაწერა ყველაფერი, რაც მას ღმერთმა უთხრა სინაის მთაზე. გამოსვლა 24 თავის მე-4 მუხლი იწყება ასე და დაწერა მოსემ ყოველი სიტყვა უფლისა. ამ მისმა ჩანაწერებმა მიიღო სახელწოდება როგორც ნათქვამია გამოსვლა 24 თავის მე-7 მუხლში აღთქმის წიგნი. სინაის მთაზე უფალმა უთხრა მოსეს გამოსვლა 34 თავის 27 მუხლი და უთხრა უფალმა მოსეს დაწერე ეს სიტყვები და მოსემ დაწერა ქვის დაფებზე აღთქმის სიტყვები 10 სიტყვა. მოსეს ავტორობაზე მიუთითებს ისიც, რასაც ხუთწიგნეული სხვა წიგნებშიც ვკითხულობთ, მეორე რჯული 31 თავის მე-9 მუხლი და დაწერა მოსემ ეს რჯული და მისცა იგი მღვდლებს და ასევე დამარწმუნებლად ჟღერს სიტყვები მეორე რჯულიდან 31 თავის 24 მუხლი. დაასრულა მოსემ ამ რჯულის სიტყვების ჩაწერა წიგნში. ეხლა განვიხილოთ წიგნი გამოსვლის დაწერის დრო. პერიოდი ებრაელთა გამოსვლიდან სოლომონის ტაძრის მშენებლობის დაწყებამდე განისაზღვრება 480 წლით. ტაძრის აგება სოლომონმა დაიწყო თავისი მეფობის მე-4 წელს. ეს არის 966 წელი ქრისტეს დაბადებამდე. მაშინ გამოსვლა უნდა მომხდარიყო 1446 წელს ქრისტეს დაბადებამდე. გარდა ამისა, იფთახის მე-9 მსაჯულის დროს დაახლოებით 1100 წელია ქრისტეს დაბადებამდე. მსაჯულების მე-11 თავის 26 მუხლში ნათქვამია, რომ ისრაელი უკვე 300 წელი იმყოფებოდა აღთქმის მიწაზე. 300 წელს დამატებული უდაბნოში გატარებული 40 წელი და გარკვეული დრო, რომელიც საჭირო იყო ესევონის დასაპყრობად, გამოვა, რომ გამოსვლას ადგილი ჰქონდა მე-15 საუკუნის შუაში ქრისტეს დაბადებამდე. ეგვიპტეში ჩატარებული თანამედროვე არქეოლოგიური გამოკვლევები აბსოლუტურად შეესაბამება წიგნი გამოსვლაში აღწერილ პერიოდს. მაგალითისთვის, თუტმოს მე-4 იყო თავისი მამის ამენჰოტეპ მეორის მემკვიდრე, თუმცა არ იყო მისი პირველშობილი ვაჟი. რამე თუ წიგნი გამოსვლიდან ვგებულობთ, რომ მისი პირველშობილი მოკლულ იქნა პასექის ღამეს და იყო შუაღამით შემუსრა უფალმა ყოველი პირმშო ეგვიპტის ქვეყანაზე თავის ტახტზე მჯდომი ფარაონის პირმშოდან პირმშომდე იმ ტყვისა საპყრობილეში რომ იჯდა და ყოველი პირ უტყვის პირველმოგებული. წიგნი გამოსვლა თავი მე-12 მუხლი 29 გვეუბნება ამას. ცნობილია, რომ თავისი მმართველობის დასაწყისში ამენჰოტეპ მეორემ ეს გახლავთ 1450-1425 წლები ქრისტეს დაბადებამდე ჩაახშო მის ქვეყანაში არსებული უკმაყოფილო და აჯანყება ის რომ სემიტელებს აიძულებდნენ აგურების დამზადებას და რომ მე-18 დინასტიის რამოდენიმე ფარაონი ბევრ და აქტიურ მშენებლობებს ეწეოდნენ ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში. მე-18 დინასტიის ფარაონები ხშირად ეომებოდნენ პალესტინას და აქედან გასაგებია თუ რატომ განალაგებდნენ ისინი სამხედრო გარნიზონებს და აშენებდნენ ქალაქებს მომარაგებისათვის, რაც უადვილებდათ მათ გადაადგილებას პალესტინის დასახლებულ პუნქტებსა და ეგვიპტეს შორის. წიგნი გამოსვლა თავი პირველი მუხლი მე-11 გვეუბნება და ააშენა სამაგრო ქალაქები ფარაონისთვის, ფითონი და რაყმესესი. გარდა ამისა მოვლენები, რომლებიც ვითარდებოდა პალესტინაში ქრისტეს დაბადებამდე მე-15 საუკუნეში, შეესაბამება იმ დაპყრობებს, რომელსაც აწარმოებდა იესო ნავეს ძე. ეგვიპტიდან სინაის უდაბნოში გადასასვლელად ისრაელ ხალხს დაჭირდა ზუსტად 3 თვე. გამოსვლა თავი მე-19, მუხლები პირველი და მეორე. საინტერესოა გადავხედოთ ისტორიულ მდგომარეობას, ეგვიპტის ისტორიას ებრაელთა გამოსვლამდე. ძველი ეგვიპტე აფრიკის ჩრდილოეთ აღმოსავლეთ ნაწილში თანამედროვე ეგვიპტის არაბთა რესპუბლიკის ტერიტორიაზე მდებარეობდა. ჩრდილოეთიდან ესაზღვრებოდა ხმელთაშუა ზღვა, დასავლეთით ლიბიის უდაბნო, აღმოსავლეთით წითელი ზღვა და სამხრეთით ნილოსის ჭორომები. ძველი ეგვიპტე გადაჭიმული იყო დაახლოებით 900 კილომეტრზე.
მისი ტერიტორია მოიცავდა ნილოსის ხეობას ასუანიდან მემფისამდე და დელტას მასიურ სამკუთხედს გადაჭიმულს მემფისიდან ზღვამდე. ასუანის სამხრეთით მდებარეობდა ქუშის ძველი მიწა. სახელი ეგვიპტე ბერძნულ-ლათინური წარმოშობისაა, რომელსაც ფესვებით მივყავართ ძველ სიტყვა ხაკუპტაასკენ, რაც ამასთან მემფისის თავდაპირველი დასახელება იყო, რომელიც იმ დროს დედაქალაქად ითვლებოდა და მდებარეობდა ქაიროს ჩრდილოეთით. იმ პერიოდში, როცა მემფისი ითვლებოდა ეგვიპტის დედაქალაქად, უცხო ხალხი მთელ ეგვიპტეს ასე უწოდებდა, ხოლო ადგილობრივი მოსახლეობა უწოდებდა მას ტამერი, რაც ნიშნავდა საყვარელი მიწა. ანუ სხვანაირად კამეტი, შავი ქვეყანა, რაც ნილოსის ნაყოფიერი ნიადაგის მანიშნებელი იყო. ნილოსი ეგვიპტის ერთადერთი მდინარეა, იგი სამხრეთიდან ჩრდილოეთისაკენ მიედინება და ხმელთაშუა ზღვაში ჩაედინება. შესართავთან იგი 7 ტოტად იყოფა. შესართავი ბერძნებმა თავიანთი ალფაბეტის ასოს დელტას მიამსგავსეს და მას ნილოსის დელტა უწოდეს. ძველი ეგვიპტის ისტორიას ყოფენ სამ ძირითად პერიოდად. დინასტიებამდელს, რომელიც მოიცავდა 3500-3100 წლებს ქრისტეს დაბადებამდე, პირველი დინასტიების პერიოდი 3100-2686 წლები ქრისტეს დაბადებამდე და დინასტიების პერიოდი 2686-322 წლები ქრისტეს დაბადებამდე. დინასტიებამდელ პერიოდში სოფლის მეურნეობა ნილოსის ნაყოფიერ ნაპირებზე ძალიან წარმატებული და განვითარებული იყო. ქვეყნის სამხრეთ ნაწილს ძველი ეგვიპტელები ზემო ეგვიპტეს უწოდებდნენ, ჩრდილოეთ ნაწილს ქვემო ეგვიპტეს, რომელიც უფრო ნაყოფიერი მხარე იყო. ზედა სამხრეთი და ქვედა ჩრდილოეთი ეგვიპტე გაერთიანებული იყო ნარმერომის, პირველი ფარაონის მიერ, რომელმაც დაუდო საფუძველი პირველ ორ დინასტიას. ჩრდილოეთ აფრიკის მშრალმა კლიმატმა აიძულა მოსახლეობა ნილოსის ხეობის გასწვრივ მოეყარა თავი. ნილოსი ძველი ეგვიპტის სიცოცხლის წყარო იყო. მისი ნაყოფიერი დაბლობი ადამიანებს დასახლებული სასოფლო-სამეურნეო ეკონომიკისა და უფრო კომპლექსური ცენტრალიზებული საზოგადოების განვითარების საშუალებას აძლევდა, რაც ადამიანის ცივილიზაციის ისტორიის ქვაკუთხედი გახდა. დინასტიების პერიოდი გრძელდებოდა 2686 წლიდან ქრისტეს დაბადებამდე ალექსანდრე მაკედონელის მიერ ეგვიპტის დაპყრობამდე. ეს გახლავთ 322 წელი ქრისტეს დაბადებამდე. ამ პერიოდის განმავლობაში ქვეყანას 29 დინასტია მართავდა. მესამე-მეექვსე დინასტიების პერიოდი ხასიათდებოდა ძლიერი პროგრესით კულტურასა და ტექნიკაში. ამ საუკუნეებში, რომლებმაც მიიღეს სახელწოდება ძველი სამეფო ხანა, აღმართულ იქნა დიდებული პირამიდები და მონარქები მართავდნენ ქვეყანას მემფისიდან. ძველი სამეფოს პერიოდში მოხდა საოცარი დაწინაურება არქიტექტურაში, ხელოვნებასა და ტექნოლოგიაში, რასაც ხელს უმართავდა მზარდი სასოფლო-სამეურნეო პროდუქტიულობა. პირველი გარდამავალი პერიოდი მე-7-მე-11 დინასტიებისა გახლავთ 2191-1991 წლები ქრისტეს დაბადებამდე შეესაბამებოდა ჩავარდნას. შემდეგ დაიწყო საშუალო მეფობის ხანის პერიოდი. ეს იყო მე-12 დინასტია 1991-1786 წლები ქრისტეს დაბადებამდე, როცა ქვეყანამ გააფართოვა თავისი საზღვრები და დედაქალაქი გადაიტანეს ქალაქ ფივაში. მე-12 დინასტიის ფუძემდებელი ფარაონი ამენემფეტ პირველი ითვლებოდა ეგვიპტის ოქროს ხანის მმართველად, როდესაც კვლავ აღორძინდა ხელობა და მოსახლეობის კეთილდღეობა გაიზარდა. ამ ბედნიერ ეპოქაში შემოდის ეგვიპტეში იოსები, რომელიც ხდება ფარაონის პრემიერ-მინისტრი და მას მოყვება ეგვიპტეში იაკობისა და მისი შვილების ჩასვლა. ეს გახლავთ 1876 წელი ქრისტეს დაბადებამდე, რაზეც ვკითხულობთ დაბადების წიგნში 46 თავის მე-6 მუხლში. მეორე გარდამავალი პერიოდი 1786-1567 წლები ქრისტეს დაბადებამდე შეესაბამებოდა მე-13-მე-17 დინასტიების მმართველობას. ამ პერიოდში ეგვიპტე კვლავ დაღმავალი გზით წავიდა, ხოლო ბოლოს ქვეყანა დაიპყრეს ჰიქსოსებმა, სემიტურ-აზიური წარმოშობის ხალხმა. დაპყრობილი ჰქონდათ ეგვიპტის მიწა საუკუნე ნახევრის განმავლობაში. ჰიქსოსები ეგვიპტურად ჰეკაუხასუტ ნიშნავს მთიანი ქვეყნების, ანუ უცხო ქვეყნების მეუფეები. აზიელი ტომები იყვნენ, რომლებიც დაახლოებით ძველი წელთა აღრიცხვით 1720 წელს წინა აზიიდან შეიჭრნენ ეგვიპტეში, დამკვიდრდნენ ნილოსის დელტაში და დააარსეს თავიანთი ქალაქი ავარისი.
ჰიქსოსების მეფეები სწრაფად გაეგვიპტელდნენ და ფარაონის ტიტულებიც მიიღეს. მე-15-მე-16 დინასტიებს ჰიქსოსური წარმოშობის დინასტიებად მიიჩნევენ. ჰიქსოსებმა ვერ შეძლეს მთელი ეგვიპტის დამორჩილება, თებესა და მეზობელ ოლქებში ეგვიპტელი მეფეები ისხდნენ. იაჰმეს პირველმა ხანგრძლივი ბრძოლის შემდეგ აიღო ავარისი მათი დედაქალაქი და საბოლოოდ განდევნა ჰიქსოსები ქვეყნიდან. როგორც ვგებულობთ, ჰიქსოსელები იყვნენ სემიტური წარმოშობისა და შეიძლება ეგვიპტეში მცხოვრებ იუდეველებსაც თვლიდნენ მათთან დაახლოებულ ერად, მაგრამ მე-18 დინასტია უკვე ეგვიპტური იყო და მათმა მმართველებმა დაიწყეს სხვა ქვეყნიდან მოსული ხალხების განდევნა. ფარაონ იაჰმოს პირველის დროს დაიწყო ახალი მეფობის ხანა. მე-18-მე-19 დინასტიები, ეს გახლავთ 1567-1220 წლები ქრისტეს დაბადებამდე, რომლებსაც უქადდა ეგვიპტის ისტორიაში საუკეთესო ხანად წოდებულიყო. ეგვიპტე გახდა უძლიერესი ქვეყანა, რომლის გავლენა გრძელდებოდა მდინარე ევფრატის გადაღმა. მე-18 დინასტიის მმართველობის პერიოდში ხდებოდა წიგნი გამოსვლაში აღწერილი მოვლენები. ეს იყო ის დრო, როცა ეგვიპტური ნაციონალიზმის ახალმა ტალღამ დაიწყო ადრე არსებული უცხოტომელების მიმართ ჰიქსოსელებისათვის დამახასიათებელი სულგრძელი დამოკიდებულების ჩამორეცხვა. თავდაცვის მიზნით ეგვიპტელებმა დაიწყეს იმპერიის შექმნა და თანდათან გააფართოვეს საზღვრები პალესტინის ტერიტორიის სიღრმეში. ფარაონებმა დაიწყეს ეგვიპტეში უკვე დაფუძნებული სემიტური მოსახლეობის დამონება და მათი შრომის გამოყენება სამეფო სასახლეებში თავდაცვითი ობიექტების აგების მიზნით. რამოდენიმე სიტყვით შევეხოთ ეგვიპტის ისტორიას უშუალოდ ებრაელთა გამოსვლამდე. ახალი სამეფოს ფარაონებმა მანამდე არნახული ძლიერების პერიოდი დაამყარეს საკუთარი საზღვრებისა და მეზობლებთან დიპლომატიური ურთიერთობების გამყარებით. თუტმოს პირველისა და მისი შვილიშვილის თუტმოს მესამის მიერ წარმოებულმა სამხედრო კამპანიებმა ფარაონების გავლენა სირიასა და ნუბიაზე გაავრცელა. სამეფოს ფარაონებმა წამოიწყეს ფართო მასშტაბიანი სამშენებლო კამპანია ღმერთი ამონის ადიდებლად, მათ ასევე ააგეს საკუთარი მიღწევების, როგორც რეალური, ასევე წარმოსახვითი სადიდებელი მონუმენტები. ერთადერთი ქალი ფარაონი, ჰატშეპსუტი, მოგვიანებით უფრო დაწვრილებით შევეხებით ამ პიროვნებას, ამგვარ პროპაგანდას იყენებდა ტახტზე საკუთარი უფლების ლეგიტიმიზებისთვის. მიუხედავად მიღწევებისა, მისმა ძმისშვილმა, შვილობილმა თუტმოს მესამემ საკუთარი მმართველობის პერიოდში ჰატშეპსუტის მემკვიდრეობის თითქმის სრულიად წაშლა სცადა, სავარაუდოდ საკუთარი ტახტის უზურპაციისთვის. ამენჰოტეპ პირველის მემკვიდრე, მისი შვილი თუთმოს პირველი, რომელიც მეფობდა 1526-1512 წლებში ქრისტეს დაბადებამდე. მოსე დაიბადა ზუსტად მისი მმართველობის დროს, დაახლოებით 1526 წელს. თუთმოს პირველის ქალიშვილი ჰატშეპსუტი შესაძლებელია ის ფარაონის ასული იყო, ვინც იპოვა მოსე კალათში, ლერწმიანში ნილოსის ნაპირზე. როცა თუთმოს პირველი შვილი თუთმოს მეორე მოკვდა, ხელისუფლება გადავიდა თუთმოს მესამის მმართველობაში. რადგან იგი მეტად ახალგაზრდა იყო, ფაქტიურად მმართველობდა ჰატშეპსუტი 1503-დან 1482 წლამდე ქრისტეს დაბადებამდე. ჰატშეპსუტი იყო ერთადერთი ქალი ფარაონი ეგვიპტის ისტორიაში. იგი იყო ფარაონ თუტმოს პირველის ქალიშვილი. რადგან ფარაონი ითარგმნება როგორც ღმერთი რას შვილი, ანუ მზის ღმერთის შვილი, ქალი ღმერთის შვილად ვერ იწოდებოდა, რამე თუ ქალი ფარაონისთვის ტიტული არ არსებობდა. ამიტომ მას უწოდებდნენ ფარაონის ასული, როგორც წიგნი გამოსვლაშია მოხსენიებული. ჰატშეპსუტს არ ყავდა სხვა შვილები და სავარაუდოა, რომ მან მოსე იშვილა იმ წესებით, რომლებიც მას ტახტის მემკვიდრეობას უქადდა მომავალში. ეს განაპირობებდა მოსეს მიმართ ზიზღს თუტმოს მესამეს მხრიდან. ამ გარემოებამ აიძულა მოსე გაქცეულიყო ეგვიპტიდან ეგვიპტელის მკვლელობისათვის, ანუ იმ დანაშაულისათვის, რომლისთვისაც მისი მდგომარეობის ადამიანს ჩვეულებრივად პასუხს არ სთხოვდნენ. მაგრამ თუტმოს მესამემ ისარგებლა ამ შემთხვევით, რათა მოეშორებინა მეტად უფრო კანონიერი პრეტენდენტი ტახტის მემკვიდრეობაზე. აღსანიშნავია ის, რომ ჰატშეპსუტის მმართველობის პერიოდში ეგვიპტე აყვავდა და ამ დროს მოსე იზრდებოდა სასახლეში, მაგრამ 1482 წელს ქრისტეს დაბადებამდე ჰატშეპსუტის სიკვდილის მერე თუტმოს მესამემ ჩაიგდო ტახტი და მმართველობდა 1450 წლამდე. ამ დროს გარბის მოსე მიდიამის მიწაზე, ხოლო თუტმოს მესამე გაძლიერდა და დაიპყრო სირიაც.
მისი მემკვიდრე გახდა ამენჰოტეპ მეორე, მეფობის წლები 1450-1425 ქრისტეს დაბადებამდე, რომელიც გახლავთ გამოსვლის წიგნის ფარაონი. ეს არის 1446 წელი ქრისტეს დაბადებამდე. იგი გახლავთ ის ფარაონი, რომელიც მეტად სასტიკად ექცეოდა ებრაელებს, ის ფარაონი, რომლის დროსაც ისრაელმა ერმა დატოვა ეგვიპტე. წიგნი გამოსვლის მიზანი. საბოლოოდ განვიხილოთ წიგნი გამოსვლის მიზანი. ამ წიგნის მნიშვნელოვან მოვლენას წარმოადგენს ებრაელი ხალხის ღირსშესანიშნავი განთავისუფლება ეგვიპტური მონობიდან და ღმერთის მიერ სახელმწიფოს შექმნა თეოკრატიული მმართველობით, მოსეს ხელმძღვანელობით. ეს მმართველობა განხორციელებული იყო მოსესთან დადებული აღთქმის, ახალი კონსტიტუციის თანახმად. წიგნი გამოსვლა თავი მე-19 მუხლები მე-3-დან მე-19-ს ჩათვლით. როგორც იუნგერი აღნიშნავს, წიგნი გამოსვლა მიმართულია იქითკენ, რომ გაამახვილოს ყურადღება იაკობის შთამომავლების განთავისუფლების დიდებულ აქტზე და სინაის მთასთან განლაგებულ მათთან თეოკრატიული სახელმწიფოს დაფუძნებაზე. ღმერთი, რომელიც აქამდე დაკავშირებული იყო ისრაელთან მხოლოდ თავისი აღთქმით აბრაამთან, შემდგომ კი დაამოწმა ისააკთან და იაკობთან, ეხლა უკავშირდება ისრაელს როგორც მონობისაგან განთავისუფლებულ ხალხს, რომლის მეშვეობითაც ხსნელის მოსვლაა გამიზნული. იაჰვე გარდა ამისა უკავშირდება მათ მოსესთან დადებული აღთქმით და სახლდება ამ ერში დიდების ღრუბლის საფარველ ქვეშ. ასე და ამდაგვარად, გამოსვლა ის დამაკავშირებელი რგოლია, რომელიც აკავშირებს ერის წარმოშობას, რაც თავის მხრივ წარმოადგენს ღმერთის მიერ აბრაამის მიმართ მიცემულ აღთქმას და ამ ერისგან თეოკრატიული სახელმწიფოს შექმნას მოსეს ხელმძღვანელობის ქვეშ. ერი, რომელმაც მიიღო აღთქმა, სასწაულებრივი გზით დახსნილ იქნა მონობიდან და მოთავსებულ იქნა მოსეს აღთქმის ქვეშ, რათა მას შესაძლებლობა ჰქონოდა გამხდარიყო წმიდა ერი და გადებულიყო გზად წარმართთა დასალოცად, როგორც ნათქვამია ესაია წინასწარმეტყველის 42 თავის მე-6 მუხლში, გაქცევ შენ ხალხების სინათლეთ. ამგვარად, წიგნ გამოსვლაში ორი ძირითადი მომენტია აღსანიშნავი. გამოსყიდვა და მიძღვნა. დასკვნის სახით შემიძლია ვთქვა, რომ ხუთწიგნეულის თორას, ძველი აღთქმისა და მთლიანად ბიბლიის მეორე წიგნი გამოსვლა, რომელსაც შუა საუკუნეებში აგრეთვე უწოდებდნენ ეგვიპტიდან გამოსვლის წიგნს, აღწერს იმ დროის პერიოდს, რომელიც იწყება ებრაელების დამონებით ეგვიპტეში იმ ფარაონის მიერ, რომელიც არ იცნობდა იოსებს, პირველი თვის მეორე წლის ეგვიპტიდან მთელი ერის გამოსვლის დრომდე. სულ დაახლოებით 130 წელი. ამ წიგნში მოთხრობილია ებრაელი ხალხის ისტორია იმ წუთიდან, როცა ფარაონის წნეხის ქვეშ მყოფები იწყებენ ურთიერთსოლიდარობის შეგრძნებას და უახლოვდებიან ერთმანეთს უფრო მჭიდროდ საერთო საფრთხის და სასწაულების წინაშე მყოფები, რაც თან სდებდა მათ გამოსვლას. წიგნის მიზანია არა მხოლოდ ფაქტების აღწერა, არამედ იმ ხალხის ისტორიული გამოცდილების ასახვა, რომელიც მონობაში იმყოფებოდა და გარდაუვალი გახდა მათთვის ღმერთის შესაცნობად ურთიერთშეთანხმების აუცილებლობა. გამოსვლაში მოთხრობილია, როგორ შექმნა ღმერთმა ებრაელი ერი, დატანჯული მონობაში ეგვიპტის მიწაზე და განთავისუფლებული მისი დიდებული ძალით.